მოგესალმებით რუმიკს ცინცაძის პროექტიდან, სადაც სამუშაოების 95% უკვე დასრულებულია და ბინები მზად არის მობინადრეებისთვის გადასაცემად. ჩვენს პროექტში თავისუფალი ბინების რაოდენობა ყოველდღიურად მცირდება. თუმცა ჯერ კიდევ გაქვთ შესაძლებლობა შეიძინოთ ერთი ან ორსაძინებლიანი ბინა საბურთალოს ცენტრში, მაღალი კლასის საცხოვრებელ კომპლექსში. ახლა კი ერთად დავათვალიეროთ ერთ-ერთი თავისუფალი ბინა, რომელიც უკვე მზად არის სარემონტოდ. ამ ბინის ფართობი 51 კვადრატული მეტრია, სადაც გვაქვს სტუდიოს ტიპის მისაღები ინტეგრირებული სამზარეულო ზონით, სველი წერტილი და ერთი იზოლირებული საძინებელი. მისაღებში დამონტაჟებული ვიტრაჟები ბუნებრივი განათების მთავარი წყაროა და ოთახში ქმნის სიმყუდროვეს და ნათელ გარემოს. აქვეა აივანი, სადაც ორივე ოთახიდან მოხვდებით. იტალიური ბრენდის Lorenzo Line-ის კარ-ფანჯარა კი ბინაში უზრუნველყოფს ხმის იზოლაციას და სიმყუდროვეს. დაგვიკავშირდით და დაჯავშნეთ ვიზიტი ბინის დასათვალიერებლად. ჩვენ დაგეხმარებით სასურველი ბინის შერჩევაში.